მოგესალმებით ჩემო ერთგულ მაყურებლებო, დღეს ჩვენ ბომჟს დათოსთან და ნიქსონასთან ერთად. კაროჩე, მოდი დავიწყოთ რა უცებ, ბევრი ლაპარაკის გარეშე. რა ხდება ბიჭო? ვა. ბიჭო, თავში რა გვინდოდა ე? ბიჭო, არ ვიცი ე. ძალიან სველი ვარ. მეც. ე ეს რა არის? ეს რა არის ე წამო? ე ე რა ის ყუთია. წამო, ე ქვემოთ საწოლებია, წამო ქვემო აქ ვიცხოვროთ. ვა ვა, აუ რა თბილა აქ ეს. აუ ხო. აქ არის. აუ პრიმა წამოვიდა ე. აი დროს ჩამო. ეს ყვავილი ეს აქ ჩავდოთ, ბოდიში. აი ის გავყვეთ. ამ ყვავილს დავრგავ აქ და ამას დავაფარებ. თორე წვიმა ჩამოვა მალე მოდი. მოდი დავიძინოთ. მოდი. ვა, ე გაიღვიძე, გათენდა. აჰა. აბა ამინდი, აი ამინდი. კაი ამინდია. წამა იქითკენ გავიაროთ, იქითკენ რამე იქ პოლიციის მანქანაა და რაღაცა შავით არის დაფარული ეს. ე ის ვიღაცა პოლიციის მანქანაზე, ვინ არის ე პოლიციაა მე მგონი ის. პოლიციელია? არ ვიცი, წამოველაპარაკოთ. გამარჯობა. ისე, კაი. გამარჯობა, თქვენ პოლიციელი ბრძანდებით? კი, ხო, პოლიციელი. ეტყობა კიდევაც. კი, ეტყობა. ეს ნაჯახი. აი, ჩვენ ახლები ვართ ქალაქში და ვა, ბიჭო. ესე თქვენ იქ მანახეთ, აბა ეს კი, 20 ლარი გადააგდო. 20 ლარი გაჩუქა, გაჩუქა. ის რა ქვია? იარაღი გაქვთ? კი. აბა როგორ? რამე სამუშაო გაგვაწყებინე? სამუშაოს თუ გადაგვაწყებინე ძალიან კარგი სანამ. ხის მჭრელად თუ? ხისმჭრელი არა რა, რამე სხვა რო იყოს. გვაწყობს რა ვიცი. არა ბიჭო. რამდენია? ბიჭო, ხელფასი? 5 ლარია ხო ხელფასი? ხელფასი ერთ ხეზე 10 ლარი. აუ! ერთლიან ხეზე? რა? ერთ თლიანზე? აუ არა ძმა, არა სხვა რამე სხვა რა. რამე სხვა შემოგდეთ. ხო, ძალიან ცოტა. რამე სხვა. თევზაობაზე? თევზი აქ არ იშავება, რა თევზი? სხვა რამე უცებ. ქალაქში ყველაზე მდიდარი შენ ხარ ე, რა ვიცი. ხო, რავი, რამე დაგვაწყებინე. აბა. რა? პოლიციელად. ოპა, კაი, არა, ხელფასი რამდენია? თქვენ უფროსი ხო? კი, თქვენ ხელფასი? ხელფასი თვეში არის 2500 იყოს. ვსო, კაი. აი, წამო, ფორმა ეს მოგვეც ეს არის? ფორმა. კაი, ფორმას ვიღებ. წამო, იქ გვიყვან ეხა პოლიციის შენობაში. აი ფორმა. მობრძა. აუ, ყველი აქ ინვენტარში. ერთი სტაკი ის დამიგდე რა, რამე. აი, ვსო ეგ. მეორე? მეორე. აი, მეორეს ყავისფერს დაგიგდებ. ყავისფერი რა არის? შევღება უცებ ნუ. გამომართე. ფეხსაცმელები და ის დაგიღდია რა, მაიყა. კი. ნა. ისა, წამო გამესაუბრე ორი წუთი, წამო ორი წუთი გამესაუბრე პოლიცია წამო. უფროსი წამო. ანუ ისა რა ქვია, ერთ ანუ ისე მე ცოტა მაღალად რო ამიწიოთ რამ კი არ შეიძლება? ანუ ჯერჯერობით ამ არა, რანგზე უნდა იყოს. სვად დანაყოფი მომეც რა, სვად დანაყოფი. სვად დანაყოფის ლიდერი მინდა რომ ვიყო და ის ჩემი მარჯვენა ხელი იყოს. ანუ უფრო ამაზე რა რანკი მაღალი. შენ რა ის უფროსობა იცი, გასულ. აუ, ორი წუთი, სვატზე ამიმაღლით რა. თავიდან არ შეიძლება, ჯერ უნდა იყოს. შეიძლება, უფრო პოლიციის გამოგონებას ვიცნობ. მიდი, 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 სვატი, სვატი, მიდი, სვატი. იარაღების გაკეთება მე ვიცი, ამან ეს აზზე არ არის. მეც ვიცი. მიდი ისეთები რა, სვატად დამნიშნე. მიდი აბა ის იარაღი გამიკეთე. არა მაგ ხელსაწყოება. ანუ არ იცი. აჰა, აი, აი წი. აჰა. ოპ. მიდი ისაქელი, რა ქვია. სვატ დანაყოფის ის დამხატე რა. ამას დანიშნავ მე თუ ამას. ამას. აჰა, ხო გიქარ. ესეთი ფორმა ჩავითო შენ როგორც გაქვს? კი. ბიჭო, არა, რა ეგეთი ფორმა, ოლა, სიუ. ისა ფეხზე შარვალი, არა. ფეხზე შარვალი უნდა იყოს შავი და ზედა იყოს უნდა შავი ფორმა უნდა ჩავიცვა, ხო? არა, ხო, ისა მაიკა უნდა იყოს თეთრი. შენი მარჯვენა ხელი ვიქნები მაშინ. ვიყავი. მარჯვენა ხელა დავნიშნავ. თუ მომიცი. მომიცის. საჭმელი მეც მინდა ერთი. საჭმელი. მოდით. დავყარე მე არ. მორმიანი მოდით. აი ეს ერთი ლივერი გასაღები მომიცი. ეს ერთი გასაღები შენა იქ. მე მაქვს. მე ფორმებს დავამზადებ მანქამდე. იარაღი? იარაღს ის დაგიმზადებს. წვიმს. წვიმს, სად მიდიხარ? ქვირწინ რატო დამიყიდი კარები? ოხ. შეიძლება რომ დაგვტოვო ერთ წუთით, რომ წახვიდე იქით კი. ბიჭო. ხო. კაი, მე დამიქრავთე უცებ. უცებ სვატები გავხდით, იმენა სვატები გავუჩით. უცებ ის იარაღი დამიქრავთე დავაშვილდები. ესე ორი, ესე, პირველი. ესე. ბიჭო, პროსტა ქალაქში მინდა ვიჭიროთ, ე. ის ხო არ მოგვყავთ, ე, რა ის ხო არ დავიჭიროთ. დავაი. აი ცადე? მე იმის დამზადება ვიცი, ნახე. აი ამის დამზადება ვიცი, ნახე. გასაღო. 3 2 1. მოიცა, მოიცა, გამომოდი. ბა ბა ბა. ნა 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 კაცრი ხარ შენ, ხო იცი? რა ხდება? ე, მოიცა, ამას ვეტყვი რაღაც. მოდი მოიწე ჩემთან. იარაღი დავმიზნე. ხო. ეს. ოი ბიჭო, ხელები მაღლა. ხელები მაღლა, ხელები მაღლა. ფული დაყარე ყველაფერი. ყველაფერი დაყარე რაც გაქვს მალე. ფული ყველაფერი დაყარე. ფული მეთქი. ა ბრონიც ყველაფერი, ტანსაცმელიც დაყარე მალე. ფული, მარტო ესენი არა, იმავებად, ბოქსებად, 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 მალე ბიჭო, თორე. ბოქსებად მალე. ბოქსებად, გაიწე, გაიწე ბოდიში. მეც, გაიწე, ამებს მე ავიღებ, გაიწე. გაიწე ცოტა მე ჩავიღო ბიჭო. ნა, მალე. დაყარე, დაყარე. დაყარე. კიდე. ბიჭო, მე ჩამაღებინე. მალე. დაყარე. მალე მეთქი ბიჭო, ყველაფერი. ტანსაცმელი გამოვიცვალო ერთი რაებით დავდივარ. 100 ლარიანები დაყარე, არ გაქვს? ლარიანები მაქვს მე, მაგრამ დამიყარე ერთი ორი ბოქსი 100 ლარიანი. აჰა, მარტო ესენი მაქვს. კიდე გაქვს, მომეცი ბიჭო მალე. კიდე გაქვს. კერძო, წადი, იმოძრავე, იმოძრავე, როულა, წადი. მოდი, დროზე საკანში წადი, იქ ციხეში. აი, მალე წადი. აი იქ ციხეში მიდი. შედი. მე გავუღებ კარებს. შედი. შედი. შედი მეთქი. ეგ მაგარი. მანდ იქნები. იყავი ეხა მანდ. всё. ბომჟი ეს. ახ. ამას ეს ჯობია. ხო, ჩემს ძეს. რას აკეთებ? წამო ეხა ეს ფულები ბოქსებიდან ამოვალაგოთ მაინც. თუ არა იყოს ბოქსებში რატომაც რატომ უნდა ამოვალაგოთ? მამას ტანსაცმელი მიეცი გაცივდება რა 100 დოლარი. მივცემ. მე მივცემ, აჰა, და ჩაიცვი ეხლა მალე. ჩაიცვი ესენი თუ. აჰა, საჭმელიც გავამართვი. არ მოკვდე შენ, ჩვენ აქედან მივდივართ. ცოტა ხანში დაბრუნდები და აქ თუ არ იქნები, ნახავ შენ რას მომივა. აჰა, გავამართვი. წამო რა, წამო. აიღე ეს, წავა. აი, აჰ, პრიმა არის, მოიცა ცოტა ხანი შევიდი. პრიმა არის, გადაიღე. აი, წამო ჩვენ დავიძინოთ ეს ვერსად ვერ გავა. აი, წამო, წამო. აგერ ხო არ გააღე. ჩემი იყოს ხოლმე. გაწექი. აუ. მე არ მეძინება, კაროჩე, ესე დაიძინე. მოდი, მოდი დაიძინებ ესე. ვა. ბიჭო, აბა წავალ იმაში, წავალ სად არის. გადაიღო, ეს გასაღები შენი იყო, შენი გასაღები და წამო წავიდეთ. აი, აუ, ავიღოთ გასაღები. წამო გავიდეთ. წამო. დადეო რა. ჩემი კაი ერთი წამი მაგარ რაღაც გავაკეთებ ახლა. ოპ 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 ოპ, всё, წავედით. ჩვენ სვატის დანაყოფი ვართ. არა, ლიდერი ვართ რა. ოპ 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 აი ეს ყველაზე პოლიცია ჩემია, შენი აღარ არის მორჩა. წამო ეხლა რა ვიყიდოთ ამ ფულით? რავი. სახლი. რომელი სახლი? ჩვენით რო ავიშენოთ? ბიჭო. ფული. ფული 100 ლარიანები სად არის? მე მაქვს ერთი 100 ლარიანი ბოქსი. შავი ხო? მჰმ, ერთი ცალი. და რამდენი იყო? ერთი ცალი ბოქსი. ერთი წუთი. იქ რა არის? უკვე ჭველი რამე იქნება, წამო. მაგრამ როგორ აა, ნახე რა მაქვს. და არ გინდა, წამოდი შევალიხავე. მეც მაქვს ეგ, შენ გამომხედე, უკეთესი მაქვს. გამომხედე. ისე კაი, მიდი ეს მოანტრე და ამას მე მოვანტრე მანამდე. შეგნიათ ჩამოქოლილია. შეგნიათ ჩამოქოლილია. მე ეს გავხსნათ ერთი. თუ არ ჩასდი იტყო, ერთი შენ, ერთი მე რაღაც. გამოვარდი ბოლო ჭველი რაღაცა აქედან. ფული. ოჭოთი მე იმას შევამოწმე. თუ არაფერი არ არის, უე ჭველი იმას ექნება. არაფერი არ არის, ტყუილა შემოვიდით. აი წუთი. აი წუთი. ბიჭო, მოდი აქ მალე. რა არის? აქ აღარ არის. რა ქვია აქ არ არის? სად არის აბა? არ ვიცი, მაგრამ გაიქცა. ე. გაიციშ, გაიციშ, გაიციშ. ო. გაიარე. იარე მეთქი დროზე. იარე ბიჭო. იარე სანამ დაგაჭედე მალე. всё გავიშვი. წამოდი აქეთ. წამოდი ბიჭო. აქეთ არ გესმის? დროზე ნაგვის ბუნკერში წაიყვანე. წამოდი თქო მალე. წამოდი შე ქათამო შე. სად მიდიხარ? აქეთ წაიყვანე ხო, წადი, წადი. ჩადი მალე. ჩადი ბიჭო მალე, ჩადი. დაწექი აქ. ესენი არ ჭირდება. გეწი? ყველაფერი ორი წუთი აღარ მივიდა. ყველაფერი ვთქვი აბსოლუტურად, ვინ ხარ, რას წარმოადგენ, ვინ არის შენი უფროსი დროზე. დროზე მეთქი ბიჭო. არ გესმის? მესმის. მაშინ ხო დროზე. დროზე ბიჭო, აი არ გისმის შენ ხო? მე ვარ პოლიციის გაიცლე, უფროსი. გაიცლე. შენი უფროსი ვინ არის? ჩემი უფროსი არ ვიცი. რა არ იცი ბიჭო, რა არ იცი? რას აკეთებ? ეგ იჯდეს მანქანა, არა, იჯდეს. ზემოდან ესე ქენი, ზემოდან. რო დავარტყა ბიჭო რო რამე. ზემოდან გადმოუხურე ის. მოიცა. იჯექი ახლა მანამდე. დროზე ბიჭო ამაღერღე, ვინ არის შენი უფროსი? დროზე მეთქი ბიჭო. სახელი კითხა. დროზე მეთქი. სახელი გვარი. ყველა. всё აღარ და დროზე. მოჰკლავ, მოჰკლავ, ატვეჩაი ვარ მოჰკლავ. ატვეჩაი ვარ მოჰკლავ. მალე ბიჭო, მალე მეთქი. მიშა სააკაშვილი. ე. ბოტანი მიშა. მიშას ყოფილი ეს ამის. ამ გაანები თავი. მიშას ბიჭო, მიშა სააკაშვილია ეს. მოკალია. ეს როლე. მოკალია. კაი, მოკლე. всё, კაი, უთამ გაიქცა, უთამ გაიქცა, უთამ გაიქცა. უთამ გაიქცა, კაი, უთამ გაიქცა, უთამ გაიქცა. всё, კაი, ეხლა თუ გინდათ მონაწილეობა ვიდეოში, ჩატში დავწე, კაროჩე, ჩატში დავწე Discord-ს და ყველანი შემოდით რა, კაროჩე. აბა, კარგად..